Non, David, vous pouvez salver. Vous pouvez salver, ça va. Eklektúry, ki gamogdi saubari téma upro zustírom viko, interviu česazlúva, eklektúry téme bia. Magra, majíc, rágaca aertianeps am témeps. Upirúvali zgolí sa Belarusse kýtchaut. Elodit imas rom Lukašenkos daisi daic reboda. Talbat, rágac dros daic reboda, odzdeps, celica dielko, es autoritárul režimi arsebovsik. Tam pýdame, tvorcevi, bolos, Отхмети целидан, Лукашенко арис Белорусис президент. А на не сакам од симпатија, за сиери да тауш дрочи за прогресу лидери као да Белорус Шошкевичи. Шошкевичи. Овај се усамартло тај да овие цели, но фикро промајам, а сакам од диди роли ше ја сулат залиен дит сакмеш. Сам што така ушеш да сруле беше да карги лидери во империјодисто. Исто, а машем дека арис е сауторитарул типис лидери. Да, албат савара одоци хоро, одезгат сунен да струле були кон тоа, рогор цеси. Струле баки. А ихла шели ба гадагорос, есе тизм на онда вихмаро Лукашенком, мојгос ес локалури амбави, да пи инспирева, конфликти. Да, мере шерчес хели суплевас, тукат кире рагаз рамдени мецели цаи да адретуги енцхади да струле ба, маграм, ам сценарит да сруде. Да, троис амбаве, чем я зри, таха, дарцму не були варом, Белорусу егарик неба, и сети рогори циху акамд. Царму удгенелде, ми ухеда ше, ми ухеда от емисаро, ше сазле белия, тревам дел на тауром, рагаз рамдени ме твит гаи хангзли от тавианти. Арсе боба, ме пикро про из, рад смохта Белорусу, еси камо хатули неба, Белоруси халхис, кој не ти тром да иди, се ставари опозиционер, не мисим е угле, и ко формално да е, не скали арц кондара се беспретензија политикосово, се формално да е, но тау си ме угли скамо, тау си андатура да, кој на хетро говори, магра ме улеси, бидам да чуен, сакам да тау зеби тој тој не бев, момцона да, мокфцон да, и слукашен коромели спутин се уле бода, руслот арбит кој ам сиркус, маграм, и ситра егриарарис тланд Рогурст квен вибрзанепт Московидар. Ајра мужикија, есе амбобда зоги чвенгани. Рогур мју джахуна, ме оретум е самет хмаро пам, ситхвас, русет скари, ес рагац беларусик аци тлад Москови сарарис. Лукашенко ром цавидес, амаши русети цхомар, есе ти босаз ребац испис, русети цхомар арис, да интересе були имит ром Лукашенко дасрутес. Ајде тргаткама онда ме ги тахува, веќе заам нешто ловани, го чуен тусат, хартуле вистат, си сром мас конда тави сакутари позиција, та магали та тар, ар мијуха од тим серватори тару мартуле бај кода сакуот сериозно русули гаулен русуот скаулен ајко, магали та ар овела гадат скотиле бас ромен сат мас карна ховден русети та нив сари тахува вода. Пуне бриви, ама грам. Ме мајн згонија ром, цота е газуја дебулија, исон, ај рад схдеб, ама с русети ја кете псик. Митам ром, русети спирувел им тери, да ви се не асе тулија, хо, сакартолу стана дзиртат, комплектират, октро. Сајац, бет, демократи ул, тави су пали цхоба, исен тулис ро, исе русети тулис ром, демократија, тави су пали саханци поеби, тави су пали гамухат у азрис, мокала кебис мир, да мат мир. Демократија или којакни шекна е мукрема русети си интерес. Се не асе тулија, хо? Та наход тау из саме зоблоши, та арам холод саме зоблоши, овол туи се брзујан, тау из уплебас, демократија. Хочу ен дзитади објекти, да варкаат субјекти, на тоа бас кој е бзу, да кој е бзу с русети. Зогадат русети, ак заам прагматули ми дгома ак русети, хо заам капио, рамар, хо ак аранари емоција би арар се бобс, е сари русули пропаганда да манипулација бро, титко сагаз риторика ар се бобс, ту ам риторика сарга мој кенеп, русети араз дрос ар да гесхвеба тау се ам лешес хола перијари тквили, се ма заам прагматули хедо ак, те ес хедо ам дгомаре обсима шире, се интулијано тау из саме мезоблоши, тау из мезоблеби, унда икнен харибеби, сустеби, корумпирабули мтауробис квеш, да рац кланури мартолобис квеш. Да, квехребис, магалитет залован, сам сахуребс, унда аконтролебден, мастан хотит, унда аконтролебден. Туто хопилик агебес агентура, асе тухат, да асе шемнег, да асе шемнег. Исе, тулеро, холот,
აი ეს არის რუსეთის ინტერესებში და ამითი მათ შეუძლიათ რომ გააკონტროლონ თავიანთი მეზობლები. აქ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, შენ დაუთმობ თუ არ დაუთმობ. რუსეთს ყოველთვის აქვს ეს სტრატეგიული ინტერესი და ასე თulis, ასე ხედავს სამყაროს. განსხვავებით თავისუფალი სამყაროსგან, ხო? მათაც აქვს თავიანთი ინტერესები და პრაგმატული ინტერესები, მაგრამ მათი ინტერესი მდგომარეობს იმაში, რომ მათი პარტნიორები იყვნენ დიდრები, იყვნენ დაცულები, იყვნენ დემოკრატიულები და მათ თავრობა გამოხატავდეს ამ მოსახლეობის ას. თავარ თემაზე გადავიდეთ, ბატონ დავით, თუ არ ვიწყეთ. შესავალ ნაწილში მე ვთქვი, რომ არსებობს კრიტიკული ინფრასტრუქტურა, რომელიც მეტად უნდა იყოს დაცული. მითუმეტეს მეტად უნდა იყოს დაცული იმ გვარის სახელმწიფოს მიერ თუ მხრიდან, რომელიც მოცემულ ეტაპზე იმყოფება ჰიბრიდული ომის პირობებში. იმიტომ რომ იცით რა არის, ამასობაში ბოდი ასე ვიტყვი, ისე შემოგეპარება რომელიმე კრიტიკულ ინფრასტრუქტურაში შენი არაკეთილმოსურდეს სახელმწიფოს წარმომადგენლობა ბიზნესის სახით, ასე მაგალითად. ხო და დამოუკიდებელი ბიზნესი აკი ვიცით ყველამ რომ რუსეთში არ არსებობს პრაქტიკულად. რომ შეიძლება ეს პოლიტიკური იარაღად გამოიყენოს შენს ძინააღმდეგ. ხო არ ცდები ამ ჩემს შიშებში? არა, აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით. კრიტიკული ინფრასტრუქტურა არის სწორედ სასიცოცხლო მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურა, რომელიც ყველა შემთხვევაში უნდა იყოს დაცული. თუმცა როგორც ღვარია, ბატონო. ხო, თუმცა როგორც რა თქმა უნდა, არსებობს პირველი რიგის კრიტიკული ინფრასტრუქტურა, არსებობს მეორე რიგის, მაგალითად არის ზოგიერთი ინფრასტრუქტურა, ის ზოგიერთი მაგალითად საქართველოს რკინიგზა არის გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი კრიტიკული ინფრასტრუქტურა, ვიდრე ვთქვათ თელასი, ხო? იმიტომ რომ თელასი მაინც რაღაც დისტრიბუციის კომპანიაა და რკინიგზა არის ბუნებრივი მონოპოლია ასე შემდეგ. მაგრამ აქ არ არის მხოლოდ ეს მარტივად საქმე, ხო? როგორც გამოცდილება გვაჩვენებს, რომ აქ არის რაღაცა ხაზი, რომელზეც უნდა გაიაროს ქვეყანა. ერთი მხრივ, ეს უნდა იყოს ეკონომიკურად ეფექტური და თავისი ფუნქცია უნდა შეასრულოს კარგად და შესაბამისად არ უნდა იყოს გამორიცხული კერძო მონაწილეობა. არ შეიძლება ჩვენ ვთქვათ, რომ ყველა კრიტიკული ინფრასტრუქტურა სახელმწიფოს უნდა ეკუთვნოდეს. იქნება აბსოლუტური შეცდომა და არასწორი. მაგრამ არაფერი არ გვიშლის ჩვენ ხელს, რომ იყოს ძალიან კაფიოდ გაწერილი ოკუპანტი სახელმწიფო კომპანია, ან ოკუპანტ სახელმწიფოსთან ამა თუ იმ ფორმით დაკავშირებული კომპანია, ან ოფშორული კომპანია, რომელიც შესაძლოა ჩვენ არ ვიცოდეთ და იყოს დაკავშირებული ამ ტიპის კრიტიკული ინფრასტრუქტურის პროექტებში, არ უნდა ქონდეს მონაწილეობა. ეს რაღაც შეზღუდვა ხო არ ან ხო არ იქნება? არაფერი საშიში ამ შეზღუდვაში არ იქნება. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორედ რაღაცა მსგავსი კანონმდებლობა შეიქმნა, რომელიც ძალიან კარგად ახსენდებათ, აი თქვა შეერთებული შტატებს. ბატონი დავით იყო ელჩი შეერთებულ შტატებში, მაყურებელს შევახსენებდი. შეერთებული შტატები არის ერთ-ერთი ბიზნესისთვის ყველაზე თავისუფალი ქვეყანა დედამიწის ზურგზე და მათთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია ეს კერძო მონაწილეობა. თუმცა შეერთებულ შტატებში არსებობს რაღაცა არსებობს უცხებათა შორისი კომისია, რომელიც იღებს გადაწყვეტილებას თუ სხვისდება კრიტიკული ინფრასტრუქტურის ობიექტი. მე მაგალითად მახსოვს და ჩემი ელჩობის პერიოდში 2006-ში იყო თუ არ ვცდები, ან 7-ში შესაძლოა. ერთ-ერთი მსხვილი წყნარი ოკეანის პორტის გასვლისებაზე იყო საუბარი, რომელიც კერძო საკუთრებაში იყო და ეს კერძო მესაკუთრე ყიდი და სხვა კერძო მესაკუთრეც. ძალიან მსხვილი პორტი, სიეტლის პორტზე იყო საუბარი. და ეს შეთანხმება აი ამ უცხებათა შორისი კომისიის განხილვის საგანი გახდა და უცხებათა შორისმა კომისიამ ჩათვალა, რომ ეს ტრანზაქცია არ შეესაბამებოდა შეერთებული შტატების ეროვნულ ინტერესებს და შეაჩერა. ანუ მესაკუთრე დარჩა ძველი და მესაკუთრეს ლიცენზია ხო? მაგრამ ეს ყველაფერს ხდება ძალიან კაფიო კანონმდებლობის საფუძველზე და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასეთი კაფიო კანონმდებლობა ქონდეს. ჩვენ არ გვაქვს, ხო? ჩვენ არ გვაქვს ეს კანონმდებლობა. მე მაგალითად ეს ბოლო დებატი, რაც მახსენდება, თუ გახსოვთ, ამ ბოჭკოვან კაბელზე იყო დავა ინტერნეტის, კი ბატონო. ხო, რატომღაც შემოიყვანეს ეს კომპონენტი, რატომღაც შემოიყვანეს მარეგულირებელი, რომელსაც საერთოდ არაფერში არ ეკითხება ეროვნული უსაფრთხოების ინტერესები, მარეგულირებელი თემა საერთოდ არ არის. და
მე ვფიქრობ, რომ ეს არის ფუნდამენტურად არასწორი რამ, რომდესაც მარეგულირებელი საშუალება. ხო, მაგრამ მეორის მხრივ ხა მე რომ მარეგულირების ადვოკატი ვიყო, ადვოკატირებას რო ვახდენდი, გეტყოდით რომ მე უნდა შემატყობინოს რაღაცა ბიზნეს გარიგების თავობაზე. ამ დეტალებში მე არ შევალ. მე არ შევალ, მაგრამ სულსა სხვა მექანიზმი არ არის. სახელმწიფოს უნდა ხო და კანონმდებლობა უნდა იყოს ამისათვის და უნდა იყოს სწორედ უცხებათა შორისი პროცესი, რომელიც პოლიტიკურ პასუხისგებლობას აიღებს ასეთი ტიპის ტრანზაქციებზე. ეს არავითარ შემთხვევაში არ ნიშნავს, რომ ყველა ტიპის სტრატეგიული ან კრიტიკული ინფრასტრუქტურის ობიექტი უნდა იყოს სახელმწიფო საკუთრებაში. არა, რა თქმა უნდა, და პირიქით ცუდია, ხო, ჩვენ კარგად ვიცით, რომ სახელმწიფო საკუთრებაში მყოფი არსებული ინფრასტრუქტურა, ბატონო, ა ბიზნესი უარესად ფუნქციონირებს ვიდრე კერძო საკუთრებაში, ხო? მითუმეტეს ახლა ამ თავრობასთან რაც გაუკეთეს მაგალითად რკინიგზას, ხო, როცა მომგებიანი კომპანია გახდა წამგებიანი, არის ძალიან სავალალო. სავალალო ამბავია. სავალალო ამბავია, საოცარი იყო. ეს არის პირდაპირ ურტყავს საქართველოს ეროვნული უსაფრთხოების ინტერესებს, სულ რომ თავი დავარნებოთ ამ ეკონომიკასაც. პორტი ახსენეთ სიეტლისა, მე ვახსენებ პორტს საქართველოსი. მიუხედავად იმისა, რომ ეს პორტი თუ აშენდება, იქნება კერძო მფლობელობაში და ნეტავი აშენდეს მართლაც და უგულისხმობ ანაკლიას. იქნება თუ არა ის ერთგვარად კრიტიკული ინფრასტრუქტურის ის თანანაწილი, ესეც შეიძლება ითქვას, რომელზეც სახელმწიფოს უნდა ჰქონდეს რაღაცა მექანიზმი, რომ პირდაპირ თუ ირიბად, შეფარვით თუ შეუფარველად, ხო შეფარვის გარეშე, ხო აქ არ იყოს და აქ უკვე პომპეოს განცხადება უნდა გავიხსენო სახელმწიფო მდივნისა. ჩინური ინტერესი, რუსული ინტერესი და ერთ-ერთი ბოლო წერილი, რომელიც შეერთებული შტატებიდან აფრინეს საქართველოსა და თბილისმა თუ თარგმნა, ეს მეთქი ესე ვიტყვი, კარგად უნდა წაეკითხა იქ სიტყვასა და სიტყვას შორის ჩაწერილი და რეალურადაც ჩაწერილი შავი თეთრზე არ უნდა იყოს ირანული ინტერესიც კი. ეს პირველ რიგში არის საქართველოს ეროვნულ ინტერესებში. რო აქ არ იყოს ჩინური ან პირველ რიგში რუსული და რა თქმა უნდა ჩინური გავლენებიც. ეს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის და მე ვფიქრობ, რომ აი ესეთი ტიპის პროექტებზე საქართველოს ეკონომიკა და ზოგადად საქართველოს უპირატესობა რეგიონში, ხო, რატო უნდა ჩამოვიდეს ბიზნესი საქართველოს, რატო უნდა შემოვიდეს კაპიტალი საქართველოს, რატო უნდა იყოს საქართველოს მიმზიდველი, როგორ შეიძლება გახდეს საქართველოს მიმზიდველი, როგორ უნდა გახდეს. ხო, ეს ხო არ აღვა, ჩვენ ხო არ ვართ ნავთობის ქვეყანა, ჩვენ არ აღვა რაღაცა ბუნებრივი წიაღისეული რაღაც გამორჩეულად დიდი, ხო? საქართველოს მომხიბლაობა არის სწორედ იმაში, რომ აქ იყოს კარგი ბიზნეს გარემო, იყოს კარგი ინფრასტრუქტურა, იყოს ისეთი კანონმდებლობა, არ იყოს კორუფცია, იყოს გამჭვირვალე რეგულაციები და გადაწყვეტილებების მიღება, პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღება გამჭვირვალე და რაც ყველაზე მთავარია, ამას იმეორებენ ბოლო წლების განმავლობაში არც ერთი განცხადება არ არის არც შეერთებული შტატების კონგრესიდან მომდინარე თუ აღმასრულებლიდან მართსაჯულება. კარგი მართსაჯულება. მართსაჯულების გარეშე არც ერთი ქვეყანა არ შეიძლება რომ გამდიდრდეს. და კიდევ ერთი სიღარიბე, ცუდი მართსაჯულება უდრის სიღარიბეს. ქვეყნის სიღარიბეს. და კიდევ ერთი ალბათ და მე მგონი ამ გადაცემაში, ყოველთვის წინა გადაცემაში ნამდვილად თქვი ჩემ წელ შესავალში, როდესაც ერთი ბიზნესმენი ბრიუსელიდან ბერლინიდან, ვაშინგტონიდან, მნიშვნელობა არ აქვს, რეიკიავიკიდან, რომელ ევროპულ თუ ამერიკულ ქვეყანას დავასახელებ კონტინენტებს გულისხმობ ცხადია, არ აქვს მნიშვნელობა. უყურებს იმას, რომ ჩავარდა ანაკლია, რადგან ანაკლიაზე მაინც. მას ამ ქვეყანაში, ამ მართსაჯულების ქვეყანაში, სადაც არასამთავრობოები გამოდიან და ამბობენ, რომ კლანი უნდა წავიდეს. ანუ ეს მინიმუმ აღქმა არსებობს იმის თაობაზე, რომ სასამართლოში არის რაღაცა ჯგუფი, რაღაცა კლანი. არც ერთ ესე მიყვარს ხოლმე თქვა, არც ერთ ჯონ სმიტს არ მოუნდება ინვესტიციის ჩადება. ესეა. აბსოლუტურად გეთახვით. არავის არ მოუნდება ჩადება, როდესაც დაინახა. კანაკლიაში რაც მოხდა, თან ეს არის აშკარა მაგალითი ამ არაფორმალური მართლობის და ცუდი მართლობის, ხო? თან ყველა განცხადებაში საქართველოს მთავრობა დღიდან ამ ანაკლის პროექტის განცხადებისა ამბობს, რომ ხარს უჭერს. ოღონდ ასევე აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ საერთოდ არავის აღარ მოუნდეს ანაკლიაში ინვესტორობა. მიუხედავად იმისა, რომ ამ ანაკლიის პირველივე გახმაურებაზე ძალიან სერიოზული ფინანსური ინსტიტუტებმა პირდაპირ დიდი ფიქრის და ესე ვთქვათ განჯის გარეშე პირდაპირ განაცხადეს თავიანთი მხარდაჭერა. იქნება ეს ოპიკი,
ამერიკული თუ და მე ბატონ დავით წინა გადაცემაში არ ვიცი თქვენ ნახეთ თუ არა ახლა უკვე აღარ წავამიღია გულწრფელად მე მგონი ძალიან გულუხულ ადამიანებსაც აღარ დარჩათ ილუზია რომ მართლა ეს თავრობა აპირებს წინა გადაცემაში მე ჯიბიდან ამოვიწინა თუ წინის წინა გადაცემაში ჯიბიდან ამოვიღე ფურცელი ესე მიუშვიდე კამერას და ვაჩვენე რომ იქ იყო დაწერილი აღარ წავამიღია ეს ფურცელი ესეთი კომპანია შეერთებული შტატებისა Cerberus-ი კომპანიას, რომელიც აპირებდა ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით ამ პროექტში შემოსვლას და ეხლა კიდევ ერთ ინფორმაციას გავახმიანებ და გავამშღავნებ, საჭირო იყო მინიმუმ ერთი წერილი დავარქვათ ესე საქართველოს პრემიერ-მინისტრისაგან, დღევანდელი პრემიერ-მინისტრისაგან და Cerberus-მა შეერთებულ შტატებში თავის სათავო ოფისში ამგვარი წერილი ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით ვერ მიიღო, გარწმუნებთ რომ ეს არის ძალიან ცუდი ხსენებული სხვა ინვესტორებისთვისაც კი შესაბამისად Cerberus-იც ვეღარ შემოვიდა ამ ვეღარ შემოვიდა კი რომ აშკარად მათთვის იყო ეს კაფი გზავნილი რომ თავრობას არ სურს ამ პროექტის განხორციელება იმიტომ რომ ერთი არას ამბობენ მაგრამ მეორე რა მოხდა მოწვევის წერილზე იყო ლაპარაკი ხასუსო იმიტომ რომ თავრობის ლოიალური დამოკიდებულება უნდა იყო ყოფილიყო გარდა იმისა რომ ვინც აკეთებდა ამ პროექტს ისე კინაღამ წეს ჩასვეს გარდა ამის შემდეგაც ხო ყველა ნაბიჯი იქნა გადადგმული იქითკენ რომ ას დასავლური კაპიტალიზმი თუმცა ბატონი ხაზარაძის თუ ხაზარაძე იგულისხმებდა ალბათ ის ასევე აკეთებდნენ ხმებიც იქ არიან კონსორციუმის სხვა წევრებიც და მნიშვნელოვანი ფიგურანტები მე მაინც ვარაუდობ თელასე კი მითხარით რომ არ არის ესოდენ მნიშვნელოვანია მაგრამ მე გაგახსენებ რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია მაგრამ ხო ყველაფერი შედარებითია მაგალითად ხო უბრალოდ როდესაც საპარტიო ფონდი და შესაბამისი ცვახსენე 25% ღიდის საკუთარ ეხლა რო აქვს საგანელიძის ფონდად წოდებული ჩვენ საზოგადოებაში ჩვენ კარგავთ რეალურად ბერკეტს იმ ფინანსურ დოკუმენტაციაში ჩახედვისა რამდენს გვაწვდის ინტერრაო კი არა სხვა რამდენს ანაწილებს ინტერრაო და ასე შემდეგ ეს შეიძლება ეს მექანიზმი თუნდაც ამგვარმა საპარტიო ფონდმა ალბათ უნდა დაიტოვოს ან სახელმწიფო იმიტომ რომ გამჭვირვალე იყოს ეხლა ნახეთ როგორი რამე ხდება ჩვენ შემოგვაქვს აზერბაიჯანიდან ელექტროენერგია ეხლა უკვე გახმიანდა პრაქტიკულად ღიად რო რუსეთიდანაც შემოვიდა ამ ელექტროენერგიას ამას ხელისუფლების მომხრეები ამბობენ რომ დივერსიფიკაციას ვაკეთებთ ბაზრის და რეალურად ჩვენ ვაბალანსებთ ღირებულებას აზერბაიჯანული და რუსული ელექტროენერგიისა შესაბამისად დავარდება ფასი რატომაც არავინ მეითქვის თუმცა იმას კი უკვე აღარავინ აღარ ამბობს რომ